დროის გამო. ამისთვის გვეხმარება პრინციპები. ანუ პრინციპები არის ხალხმა წლების განმავლობაში და თავის გამოცდილების საფუძველზე ჩამოაყალიბეს ხუთი ძირითადი პრინციპი და თქვენ რომ აი ეს პრინციპები ყოველთვის უნდა დავითვლოთ არქიტექტურის შექმნისას. ანუ ჩვენ რო არქიტექტურას ვქმნით, ეს ხუთი პრინციპი უნდა ჰქონდეს თავში და ყოველი გადაწყვეტილება ამ ხუთი პრინციპის მიმართ უნდა გადავამოწმოთ. ესენი არის, პირველი არის separation of concerns. გაგიგიათ ამ პრინციპის შესახებ, იმიტომ რომ არა მარტო არქიტექტურაში, არამედ პროგრამირებაშიც არსებობს ეს. ხელი აიწიეთ, ვისაც გაუგია. ძალიან მარტივი რაღაცა არის, გულისხმობს იმას, ფაქტიურად ძალიან მარტივი რაღაცა არის, გულისხმობს იმას, რომ პროგრამული უზრუნველყოფა იმის გამო, რომ ჩვენ საერთოდ შეგვეძლოს მასში გარკვევა, უნდა დაიყოს კომპონენტებად, ბლოკებად, ანუ პატარ-პატარა ნაწილებად. იმიტომ დავხატე მე ეს ლეგოს ქვები, ანუ ერთი მონოლითი, ერთი დიდი ბლოკი, ბლოკი, პროგრამული უზრუნველყოფა ერთ ბლოკად მუშაობს ძალიან ძალიან იშვიათ შემთხვევაში. რა ვიცი, შეიძლება Hello World-ი მუშაობდეს როგორც ერთი ბლოკი, მაგრამ როგორც წესი საჭირო არის დაყოფა და ამ დაყოფისას უნდა გავითვალისწინოთ, უნდა დავყოთ ფუნქციონალურად, ანუ ეს ბლოკი აკეთებს ამას, ეს ბლოკი აკეთებს ამას, ეს ბლოკი აკეთებს ამას. ანუ ეს პრინციპი ამბობს იმას, რომ დაჭერით პროგრამული უზრუნველყოფა სამუშაოდ, პაკეტებად და ბლოკებად. მეორე პრინციპი არის single responsibility principle. ამ პრინციპს ჩვენ ცხოვრებაში ძალიან ყოველთვის ვიცავთ. მაგალითად, სახლში ცალკე გვაქვს სამზარეულო, ცალკე გვაქვს ტუალეტი, ცალკე გვაქვს აბაზანა, ცალკე საძინებელი. რა ვიცი მე, აპლიკაციები რო გვაქვს კომპიუტერში, მათ ვანაწილებთ ფოლდერებად, ვამბობთ, რომ აი ამ ფოლდერში დევს ოფისის აპლიკაციები, აქტებს ის, აქტებს ეს, მაგრამ ძალიან ხშირად ვივიწყებთ ამ პრინციპს, როდესაც წერთ პროგრამებს. წერთ კლასს, რომელსაც შეუძლია ყველაფერი. რა ვიცი მე, UI-თან მუშაობიდან დაწყებული ხმის ამოცნობა და მონაცემთან ბაზასთან მუშაობა. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი არის. ხოდა ძალიან ძნელია აი ესეთი აპლიკაციის ან ეს ესეთი კლასის ან ესეთი მოდულის გამოყენება, როდესაც მას შეუძლია ყველაფერი. ეს დავსება აი ამ ინსტრუმენტს, არ ვიცი მე რეალობაში არსებობს ესეთი ინსტრუმენტი თუ ეს არის კლიენტ თვალსაჩინო მაგალითი არის ინსტრუმენტისა, რომელსაც ყველაფერი შეუძლია, მაგრამ აბსოლუტურად უსარგებლოა, იმიტომ რომ მას ვერ გამოიყენებ. მომყვებით გასაგებია პრინციპი, ხმარიშნე მე ხმარებს ეს თქვენი სამწუხაროდ და ამიტომ იძულებული ვარ ესეთ მანუალურ ფიდბექს დავაბეჭდო. კარგი, შემდეგი არის, შემდეგი პრინციპი არის principle of least knowledge, law of the meta. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ თვითონ კომპონენტებს უნდა ჰქონდეთ თავისი პირადი სფერო, ასე ვთქვათ, და გარეთ უნდა ახდენდნენ მხოლოდ იმის მანიფესტირებას, რაც მინიმალურად აუცილებელი არის იმისთვის, ხოლა და აი ამ ორი სურათის ფაქტენ ამ ნებას მე მოდა ამილიარი მიხვდეთ რა შეგდომარებს ეს პრინციპი, მაგრამ ამ პრინციპის დაცვა არის ძალიან ძნელი და ირღვევა ყოველ თუში, თან ირღვევა ისე რომ ვერ სამჩნევ შენის და არ იკითხო შენ ხარ პროგრამირების პროცესში და როდესაც ხდები რომ რაღაცა გჭირდება ერთ კლასში, რომელიც მოცემულია მეორე კლასში, ან ერთ კომპონენტში დაგჭირდა რას, რაღაც სხვა კომპონენტში უკვე გაქვს, მიდიხარ უბრალოდ და იღებ იმ რაღაცას, იმ მონაცემების, იმ ინფორმაციას, გადასცემ ერთიდან მეორეზე, არ ვფიქრობ იმაზე, გავეცი მე ხლა ამ კლასის შიდა საიდუმლოება თუ არა. შიდა საიდუმლოებების წოდება ცუდია იმისათვის, რომ იქმნება ძალიან ბევრი კავშირები. ეს ძალიან ბევრი კავშირები იწვევს იმას, რომ ამ კომპონენტების განცალკევება ხდება ძნელი. ამ კომპონენტების განცალკევება ხდება ძნელი როგორც ლოგიკურად, ანუ მე თუ მოვინდო მე ერთი კომპონენტის მეორედ გამოცვლა, მე იძულებული ვარ
ამ დაფებიდან თითეული ხელახლა გავაკეთო იმპლემენტაცია თითეულის მე თვლი ამ კომპონენტას. ამ შემთხვევაში მე მხოლოდ აი ერთი ძაფის გამოცვლა დამჭირდება. ასევე ფიზიკურად, როდესაც საჭირო ხდება მაგალითად კომუნიკაციის ერთი კომპიუტერიდან ორ სხვადასხვა კომპიუტერზე გადანაწილება. ან საერთოდ ქსელში განაწილება ამ კომპონენტების მაშინ ვაწდები ციფრულ ფლეებს. ან ამიტომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრინციპი არის დემეტერის წესის არ დარღვევა. აი ბარტ სიმფსონი არის ნახატზე, რომელიც ხვირდება, რომ დემეტერის პრინციპს არასოდეს დაარღვევს. შემდეგი სლაიდი შეეხება შემდეგ პრინციპს, რომელიც არის Do not repeat yourself. ანუ არ გაიმეოროთ კოდი, არ გაიმეოროთ კომპონენტები, არ გაიმეოროთ კომპონენტები. ანუ ეს იქნება ყველაფერს არქიტექტურაში, კლასიდან დაწყებული კომუნიკაციის დამთავრებული მაგალითად თუ გაქვს კომუნიკაცია ორ აპლიკაციას შორის, არ არის საჭირო შექმნათ ორი კომუნიკაციის არხი, ერთი იყოს TCP/IP და მეორე მიდიოდეს რაღაც სხვა კომუნიკაციის პროტოკოლით, მაგალითად უფრო high level პროტოკოლით HTTP. ეცადეთ რომ მაქსიმალური მიუწევთ რა ხმარაც და მოგწევთ. ოცი პედი. სამწუხაროდ ეს პრინციპი ძალიან ხშირად ირღვევა, იმიტომ რომ არსებობს კარგი, აღვადგინეთ, აღვადგინეთ კავშირი გესმით ჩემი? კი, სლაიდი ჩაიგდება ახლა და. ხო. შეგვიძლია აღვადგინოთ. და ეს დემეტერის პრინციპი იმაში მდგომარეობს, რომ კოპი პეისტი არ უნდა გავაკეთოთ. მე ვიცნობ ერთ ძალიან სერიოზულ ავტორს, რომელიც ამტკიცებს იმას, რომ უნდა გამოვიდეს აიდიები პროგრამული უნარების შექმნის გარემოები, რომლებსაც არ ექნებათ კოპი პეისტის საშუალება. ოკეი. სამწუხაროდ მეორე ექსტრემუმი არ გამეორების არის შეერი, ანუ ერთი და იგივე კომპონენტის, ერთი და იგივე კოდის დაუფიქრებლად მრავალჯერადი გამოყენება. თუ დაგაინტერესებთ, შედით აი ამ ლინკზე. ეს არის ერთი გამოუცდელი ახალგაზრდა პროგრამისტის რეპორტი იმის შესახებ, თუ რა საშინელებები ჩაიდინა მან კომპანიაში, სადაც მივიდა და გადაწყვიტა, რომ ეს ძალით განეხორციელებია ეს Do not repeat yourself პრინციპი მან. ყველა კომპონენტიდან, სადაც რამე საერთო კოდი დაინახა, ამოიღო და დადო ერთად და ამის შედეგად შექმნა ზედმეტი კავშირები კომპონენტებს შორის. სხვათა შორის გადასარევი ციგნი არის 97 RAM, რაც ნებისმიერმა პროგრამისტმა უნდა იცოდეს. არის უფასო ციგნი PDF-ით ინტერნეტში მოძებნეთ და მოკაჩეთ თუ დაგაინტერესებთ. შემდეგი პრინციპი არის minimize upfront design. არც ვიცი რა სურათი შეუსაბამო ამას. პრინციპი მდგომარეობს, ამას ჩვენ ბევრჯერ დაუბრუნდებით, მდგომარეობს იმაში, რომ მოახდინეთ იმ წინასწარ, როდესაც აკეთებთ ქმნით არქიტექტურას, არ ეცადოთ ბოლო დეტალამდე ყველაფერი განიხილოთ, იმიტომ რომ პროგრამირება არის ხელოვნება და ცვლილებები პროგრამირების პროცესში გარდაუვალია. ამიტომ ეცადეთ მოახდინოთ მხოლოდ იმ მინიმალური კონსტრეინტების ჩამოყალიბება, რაც აუცილებელი და საკმარისია იმისთვის, რომ თქვენ განაგრძოთ მუშაობა პროგრამულ პროდუქტზე. ამ საკითხს კიდევ დაუბრუნდებით. ეხლა მინდა თქვა რამოდენიმე სიტყვა არქიტექტურის შექმნის პროცესზე. არქიტექტურის შექმნა არის მუშა პროცესი, რომლის შედეგსაც როგორც წესი ეგრეთ წოდებული მაღალი დონის დიზაინი წარმოადგენს. ეს მაღალი დონის დიზაინი ხანდახან მისი დოკუმენტირება ხდება ქაღალდზე,
დოკუმენტები საშუალების, რომელიც ესენი არის დიაგრამები და ტექსტები და იქნებს არტეფაქტები, რომელიც იმდება სადღაც და ხელმისაწვდომია პროექტში მონაწილეებისთვის, ისევე როგორც არქიტექტორებისთვის, მენეჯერების და პროგრამისტებისთვის. ამისთვის არსებობს სტანდარტები და რეკომენდაციები, თუ როგორ უნდა შეიქმნას ეს არქიტექტურის დოკუმენტაცია, როგორ რანაბიჯებს უნდა მოიცავდეს ეს არქიტექტურის შექმნის პროცესი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ამა თუ იმ პროდუქტის არქიტექტურის შექმნაზე დახარჯული ძალისხმევა თანაზომადი უნდა იყოს მის სირთულესა და მოცულობასთან. ანუ მე თუ წერ რაღაც ძალიან ძალიან მარტივ კონსოლე აპლიკაციას, რომელიც 1000ჯერ მაქვს მსგავსი დაწერილი და ვიცი დაახლოებით რა უნდა იყოს, არ არის აუცილებელი მე წავიდე და შევქმნა მაღალი დონის დიზაინ დოკუმენტი, რომელიც შეიცავს 20 გვერდს და მიყვება ამ პროდუქტს. აქაც პრაქტიკაში და რეალობაში არსებობს 100%-იანი და 0%-იანი მიდგომა, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, ოქროს შუალედი სადღაც შუაში მიდგომას, ზოგიერთი კომპანია მიყვება ამ ფორმალურ მიდგომას, ამ სტანდარტებს, პროცესებს და ამ დოკუმენტებს ძალიან მკაცრად და ზოგიერთი კიდე აკეთებს მხოლოდ მინიმალურ არქიტექტურას და არქიტექტურა იქმნება საჭიროების და მიხედვით. გააჩნია კომპანიას, მაგალითად, არის კომპანიები, რომლებიც ქმნიან პროგრამულ უზრუნველყოფას ატომური ელექტროსადგურებისათვის. რა თქმა უნდა, მათთვის მნიშვნელოვანია, რომ მათ არაფერი არ გამორჩეთ და არაფერი არ დააუწყდეთ, იმიტომ რომ ცვლილებების შეტანა ძალიან ძნელი არის ესეთ პროგრამულ პროდუქტში. და არის კომპანიები, რომლებიც ქმნიან სათამაშო ეპებს, რომელიც უნდა იყოს მზად ერთი თვის განმავლობაში, გავიდეს ბაზარზე და თუ ხალხს მოეწონა, მე ხდება იმ ეპის განვითარება, შეცვლა, სრულყოფა და ასე შემდეგ. ანუ აზრი არ აქვს ძალიან ბევრი ძალის ინვესტირებას არქიტექტურაში, მაშინ როდესაც მე ვიცი, რომ ეს პროდუქტი შეიძლება 90% ალბათობით მოკვდეს. ახლა მოგიყვანთ მე მაგალითებს 100%-იანი და 0%-იანი არქიტექტურის. არსებობს საერთაშორისო სტანდარტი ISO სტანდარტი იმისა, თუ როგორ იქნება არქიტექტურა. თქვენ თუ დაგუგლავთ ამ სტანდარტის ნომერს, ხო? დაინახავთ რამდენი დოკუმენტი უნდა შეიქმნას, როგორ უნდა იქნას ეს ყველაფერი დოკუმენტირებული და ასე შემდეგ. წერია ყველაფერი არის აღწერილი, რამოდენიმე ასეული გვერდიანი დოკუმენტი არის და არსებობს აგრეთვე agile modeling-ის მიდგომა, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ჩემი ერთადერთი ინსტრუმენტი არის whiteboard-ი და ამ whiteboard-ზე მე ძალიან მარტივად ხაზავ უხეშად იმას, რაც მინდა და სადაც მინდა მივიდე. ესეც აი ამ ვებგვერდზე არის აღწერილი, შეგიძლია დაათვალიეროთ უბრალოდ ინფორმაციის თვალსაზრისით. მოდით მე ახლა გაჩვენებთ Siemens-ის შიდა დოკუმენტს. ეს არ არის ის, რა ქვია, მზა არქიტექტურა სამწუხაროდ მე არ მაქვს საშუალება ახლა თქვენ განახოთ რეალური დიზაინის დოკუმენტი, მე განახებ თქვენ მხოლოდ ტემპლეიტს, ანუ ტემპლეიტს, რომელსაც როგორც წესი ახსენებ. მაგალითად, მე ახლა შემდეგ რილისში ჩვენ ვიწყებთ რამოდენიმე ახალი კომპონენტის შექმნას და თითოეულ კომპონენტზე ჩემი დავალება არის ახლა კოლეგებთან ერთად აი ესეთი ტემპლეიტის შექმნა და არქიტექტურის შექმნა. ან ჩვენ სადღაც ვართ, როგორ გითხრათ, აი სკალა 0-დან 100-მდე, 100 თუ არის ატომური ელექტროსადგურის პროგრამული უზრუნველყოფა, ჩვენ ვართ სადღაც ალბათ 70-60. აი ეს არის დოკუმენტი და ცოტათი გავადიდებ იმისთვის, რომ გამოჩნდეს ფეიბრით ესე. ესე იგი, ეს არის ტემპლეიტი, არ არის აბსოლუტურად შევსებული და კომენტარებში წერია რა უნდა იქნას ყველაფერი შევსებული ამ დოკუმენტში. ანუ არსებობს სტატუსები, ნომრები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ყველაფერი. ეს არის ინდექსი ავტოგენერირებული და წავიდა. ესე იგი, ფუნქციონალობა და პასუხისმგებლობა. როგორ ინტეგრირდება კომპონენტი მთელ სისტემაში. აქ უნდა ჩაისვას დიაგრამა და შესაბამისი აღწერა. მე რა კომპონენტებისგან შედგება? კომპონენტის სტრუქტურა, კომპონენტების დიაგრამა უნდა შეიქმნას. უნდა შეიქმნას პაკეტების სტრუქტურა, როგორ მოხდება კომპონენტის პაკეტირება. Use case-ები, უნდა ჩაიწეროს use case-ები. უნდა მე შესაბამისი რა დიზაინ გადაწყვეტილებები მივიღებ და რის საფუძველზე. პორტაბილულზე თუ ვიფიქრეთ, რა პლატფორმებზე უნდა იყოს? კონფიგურირებადობა,
ანუ სტატიკური დინამიკური კონფიგურირება და ინტერფეისები ფუნქციონალობა და ასე შემდეგ ტესტის სტრატეგია, software, hardware, შესაბამისი მოდელები, კლასის დიაგრამები, sequence დიაგრამები, behavioral დიაგრამები და ასე შემდეგ და ასე ცვლილების სტრატეგია, reuse, შეცდომების დამუშავება. ანუ საკმაოდ რთული და დიდი დოკუმენტი არის. ყველა კომპანია ესე ამუშაობს, ძალიან ბევრი წარმატებული კომპანია არეკეთებს ამ 70%-იან არქიტექტურის პროცესს, მაგრამ მაინც ფიქრობენ არქიტექტურაზე და აცხადებენ, რომ ჩვენი ერთადერთი ინსტრუმენტი არქიტექტურის შექმნისას არის whiteboard-ი და smartphone-ი, რომლითაც მე whiteboard-ს სურათს უღებ, ვშლი და ახლიდან ვხატავ სურათს. ეს სურათები გადადის მე smartphone-დან კომპიუტერში და ეს არის თქვენი დოკუმენტაცია. ეს არის რამოდენიმე მაგალითი, რეალური მაგალითი Microsoft-ის არქიტექტურიდან. ანუ კომპანიები დღეს უკვე იწყებენ ესეთი ჩარტების, გადაღებული whiteboard-დან გადაღებული ჩარტების ჩასმას ჩვეულებრივ დოკუმენტაციაში. ეს არის სკეჩი, ხელით დახაზული. სხვათაშორის ამ ხელით დახაზულს აქვს თავისი მუღამი, ესე თუ შემიძლია თქვა. მუღამი მდგომარეობს იმაში, რომ თუ რაიმე არის შექმნილი ელექტრონულად და ნაბეჭდი სახე აქვს, მას აქვს ძალიან საბოლოო და დახვეწილი სახე და მასში ცვლილების შეტანის სურვილი აღარ გიჩნდება. უბრალოდ ბარიერი არის ცვლილების შეტანის. ამიტომ მაგალითად Microsoft-მა დაამუშავა Expression Blend-ი, ეს არის პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც გაძლევს საშუალებას შექმნა მუშა user interface-ები, მაგრამ ამ user interface-ებს აქვს მაინც ხელით დახატული look and feel. ეს გაძლევს საშუალებას, რომ ეს ბარიერი, რომ შენ შეხვიდე, მიხვიდე და ცვლილება შეიტანო, არის უფრო დაბალი, ვიდრე რეალურ პროგრამულ უზრუნველყოფაში. ხო ხედავთ, და არის მაგალითად პაუზის ბატონი მიხატული, იმიტომ რომ ვიღაცას დაავიწყდა პაუზის ბატონი, მივიდნენ და მიახატეს. და შესაბამისი ცვლილებები შეიტანეს, თქოს, აჰა, ამან გადაინაცვლა ზემოთ, ამ ბატონებმა უნდა გამოინაცვლოს მარჯვნივ. ეს ყველაფერი თუ არ არის სკეჩი, ხო, მაშინ გიჩნდება ესეთი გრძნობა, რომ შენ აქ არაფრის შეცვლა არ შეგიძლია. არის სხვა software-ები, პროგრამული უზრუნველყოფები, რომლებიც გვაძლევენ საშუალებას დიაგრამები, UML დიაგრამები შევქმნათ სკეჩის სახით. ანუ whiteboard-ზე არა, მაინც კომპიუტერში, მაგრამ ამას მაინც ესეთი სუბუკი look and feel-ი აქვს. რა არის UML-ი? UML-ი თქვენ ალბათ შოთამ გაგაცნოთ UML-ის საწყისები წინა სემინარზე. UML-ი არის ფაქტურად არქიტექტურის ენა. მე რა დოკუმენტებიც არ განახეთ თქვენ, რა ყველაში იყო UML-ი. მიუხედავად იმისა, იყო ეს სუბუკი არქიტექტურა, agile არქიტექტურა, თუ იყო ეს კლასიკური არქიტექტურა, ყველგან იყო UML დიაგრამები. UML დიაგრამა, ეხლა მე მიკავია ხელში ორი წიგნი, სამწუხაროდ არ შემიძლია განახოთ. ერთი არის Martin Fowler-ის Patterns of Enterprise Application Architecture და მეორეც არის აგრეთვე არქიტექტურის პატერნები. ეს არის ჩემი კოლეგის Siemens CTS თანამშრომლის შექმნილი წიგნი, რომელიც ძალიან პოპულარული გახდა მთელ მსოფლიოში. მე მაქვს სამწუხაროდ მხოლოდ ორიგინალი გერმანულად დაწერილი, ეს გადაითარგმნა მსოფლიოს სხვადასხვა ენებზე, მათ შორის ინგლისური თარგმანიც არსებობს. ფრანკ ბუშმანის წიგნი არის და ესეც შეეხება არქიტექტურულ პატერნებს. რო გადაშალოთ თითქმის ნებისმიერ გვერდზე, თქვენ დაინახავთ UML დიაგრამას. შესაძლოა მარტინ ფაულერს თავის წიგნში ესეთი ფრაზაც აქვს მოყვანილი, რომ pre-UML books, ანუ წიგნები, რომლებიც მანამდე შეიქმნა, სანამ იარსებებდა UML-ი. და ესეთ წიგნებს ის მოიხსენიებს, როგორც აბსოლუტურად გაუგებარს, რთულ გასაგებს და ასე შემდეგ. ანუ ფაქტურად UML-ი არის არქიტექტურის კომუნიცირების ფორმა.
კარგი, გავაგრძელოთ, მოყვებით. კარგი. ეხლა რა არის პატერნები? ეს არის ადამიანი, რომელმაც ეხლა ხან შექმნა ბორბალი, როგორც ჩანს ძალიან ბევრი ექსპერიმენტები ჩაატარა მანამდე და ძალიან კმაყოფილი არის ამ ფაქტით, რომ ბორბალი შექმნა, მაგრამ ბორბალი მანამდე არ არსებობდა უკვე. როგორც წესი ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ მე მაგრამ ვაკეთებ ამას ჩემებურად, ხო? არის ადამიანი, რომელმაც ალბათ არ იცის სხვები როგორ აკეთებენ ამას, მაგრამ ცხვენია ამის ძმა. ჩემებური არის როგორც წესი არასწორი. სწორი არის, როდესაც მე ვიცნობ ყველაფერს, რაც ვინმე ჩემამდე გაუკეთებია და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი გადაწყვეტილება არის ოდნავ განსხვავებული იმათგან, რაც მანამდე არსებობდა. იმან მარტი ფოვლერის წიგნში არის ალექსანდრა ქრისტოფა ალექსანდრეს მოყვანილი ფრაზა, რომელიც შეეხება არქიტექტურას, კლასიკურ არქიტექტურას, ანუ ხიდების, შენობების მშენებლობას, მაგრამ მას იგივე მნიშვნელობა აქვს აგრეთვე პროგრამირებაში, არის ის, რაც იყვარებო. ეხლა მაპამატიებ მივერეკები ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ დროს უყურებ და ვხვდები, რომ ვერ ვასწრებ და კითხვების დროს არ გაძლებთ. მედია, ბევრი კითხვები არ გაქვთ, თუ გაქვთ კითხვები, მაშინ აიწყოთ ხელი თქო. მე უპასუხოთ ვერეკებს. პატერნი არის ის, რაც გამოიყენება მრავალჯერადად. ბევრს გაუკეთებია ჩემამდე და მიდგომებმა, რომლებმაც იმუშავეს. და როგორც წესი ამ პატერნის გამოყენება შეიძლება პატერნები ემყარება არაფორმალურ გამოცდილებას. მე განვახორციელე პროექტი, მე ჩაუჯექი და დავწერდი, რომ რამ მიიყვანა ეს პროექტი წარმატებამდე. არსებობს აგრეთვე ანტიპატერნები. ანტიპატერნები არის, როდესაც მე რაღაც პროექტი განვახორციელე და მივხვდა ეს პროექტი ჩაიშალა. მე დავჯექი, დავფიქრდი, თუ რატომ ჩაიშალა და ვეცადე, რომ კანონზომიერებად მექცია ის, თუ რატომ ჩაიშალა ეს პროექტი. მაშინ მივიღე ანტიპატერნი. და თუ პროექტი იყო წარმატებული, მე დავჯექი, დავუფიქრდი იმას, რამ მივიყვანა წარმატებამდე და დავწერე და ჩამოვყალიბე პატერნი. ნუ ეცდებით ყველა პატერნი იცოდეთ. არავინ არ იცის ყველა პატერნი. უბრალოდ უნდა იცოდეთ, რომ ისინი არსებობენ. მეც არ ვიცი ყველა პატერნი. როგორც წესი, არსებობს რამოდენიმე პატერნი, რომელიც ადამიანმა კარგად იცის და რომელსაც ხშირად იყენებს. დანარჩენების არსებობის შესახებ ცის და როდესაც ის შეხედავს რაიმე კონკრეტულ ამოცანას, პრობლემას, მას აენთება ნატურა თავში და ის იყვის: აჰა, ესეთი რაღაც სადღაც მინახია, სადღაც იყო მსგავსი მიდგომა, ვიღაცას აქვს მსგავსი რაღაც გაკეთებული, ნედასად და ფუძლავ წიგნებს და მარტო იყო ვიკ პატერნს, რომელიც გახსოვს და რომელიც ამას უდგება. მე ხშირად რაღაცა პრობლემის გადაწყვეტილებას, ლამას გადაწყვეტილებას თუ ვერ ვპოულობ, ვშლიან პატერნის წიგნებს და უბრალოდ ვათვალიერებ და ვფიქრობ, რომელი პატერნი შეიძლება მოუხდეს ამ თუ იმ ჩემს გადაწყვეტილებას. რა თქმა უნდა, რეალური გადაწყვეტილება ყოველთვის არ არის 100%-იანი პატერნის რეალიზაცია. ხანდახან საჭირო არის ამ პატერნების ერთმანეთთან კომბინირება ან პატერნების ოდნავ ერთმანეთისადმი ადაპტაცია. ეხლა ნახ მომყვანილი არის პატერნების სია სხვადასხვა წიგნებიდან. ეს არის მაგალითად Microsoft-ის Architecture Guide-დან მოყვანილი პატერნები. ეს არის Martin Fowler-ის წიგნიდან და ეს არის Bushman-ის წიგნიდან. პატერნები არის სამწუხაროდ თვითონ გერმანულად აღწერილი, მაგრამ დასახელებები არის ინგლისური. ასევე უამრავი პატერნი, როგორც ხედავთ, მათი ყველას შესწავლას აზრი არ აქვს და ამიტომ მე და შოთამ გადავწყვიტეთ, რომ ამოგვერჩია რამოდენიმე, მოგვეცა თქვენთვის და თქვენ აქედან აგერჩიათ პატერნები, შეგესწავლათ ისინი და მოგეწყოთ მოკლე პრეზენტაცია პატერნების შესახებ. ამ დავალებას ალბათ შოთა გაგაცნობთ უფრო დეტალურად შემდგომში ან დაგიგზავნით იმეილით. საქმე იმაში არის, რომ მაგალითად წიგნები არსებობს, IBM-ის წიგნები არსებობს, Java-ს წიგნები, მაგრამ Microsoft-ის წიგნები და ეს წიგნები, როგორც წესი, აღწერენ იმ პატერნებს,
რომლებიც ამა თუ იმ ტექნოლოგიას კარგად შეუძლია. მაგალითად, აქ არის მოყვანილი პატერნები, რომლებიც Microsoft ტექნოლოგიებს ძალიან კარგად შეუძლიათ განახორციელონ და აი ეს ციგნები მარტინ ჰოულერის და ფრანკ ბუშმანის ციგნები, იმიტომ მიყვარს, რომ ისინი არიან პლატფორმის და პლატფორმისგან დამოუკიდებელი და აღწერენ ზოგადად ყველა პატერნს, რომელიც ოდესმე შეხვედრიათ და რომელიც მიაჩნიათ საყურადღებოდ. კარგი. სიტყვა პატერნი გამოვიყენენ მე ბევრჯერ, მაგრამ არსებობს ქართული შესატყვისები პატერნის, როგორც არის თარგი და როგორც არის ყალიბი და კიდე რამოდენიმე სიტყვა. აქ გავაკეთე მე voting site და თუ სულელი გეკნებათ, შემოდით და მომეწყვენი ფიდბექი, რომელი სიტყვა მოგყვება ყველაზე მეტად, იმიტომ რომ მე ხშირად მიწევს დოკუმენტების თარგმნა ინგლისურიდან ან გერმანულიდან ქართულად და არ მიყვარს ინგლისური სიტყვების ერთიერთზე აღება და გამოყენება. ამ შემთხვევაში მე მომიწია პატერნის გამოყენება, მაგრამ კარგი იქნება ქართულ შესატყვისში თუ მოძებნეთ, ხოლმე დამეხმაროთ და კიდევ ერთი მომენტი არის მომეწით ფიდბექი ლექციის შესახებ. ახლა ხელისაწერით შედარებით რთული არის. შედით ვებსაიტზე, ეს არის voting-ი და ამ voting-ის საშუალებით მომეწით ფიდბექი, რა თქმა უნდა, არის ანონიმური, ძალიან კარგი იქნება თუ მეცოდინება თქვენი განწყობა 1-დან 5-მდე სკალით, რომ შემდეგი ლექცია შეიძლება ცოტა სხვანაირად მოვამზადოთ. კარგი, მადლობთ ყურადღებისათვის და ერთი მომენტი არის კიდე, 4 წუთი გვაქვს დარჩენილი. ისიც მინდა მოკლედ მოგიყვეთ. სარენ ამისთვის უნდა გავხსნა სხვა პრეზენტაცია, რომელიც მომს მომზადებული. პიკასოს იცნობთ ყველა. ეს არის პიკასოს ერთ-ერთი ცნობილი ნახატი. ალბათ პიკასოს ყველანი ვიცნობთ ესეთად და ხედავთ, რომ როგორც ეს პიკასოს ნახატები არ შეიცავენ დეტალებს, დარღვეულია პროპორციები, დარღვეულია ფორმები, არის ძალიან აბსტრაქტული, მიუხედავად ამისა გამოსახულებები გადმოსცემენ გრძნობას, განწყობილებას და ხასიათს და როგორც სიამოვნებს. ვერ ხვდები რატომ სიამოვნებს, მაგრამ სიამოვნებს. ხო და შეიძლება გვეგონოს, რომ პიკასო არ ფლობდა კლასიკური სახვის ხელოვნების ტექნიკას ისე როგორც ფიროსმანი. ფიროსმანი მაგალითად ჩვეულებრივად კლასიკურად ხატვა არ იცოდა და ამიტომ ხატავდა ისე როგორც ხატა. გენიალურად ხატავდა, მაგრამ ეს იყო მისი სტილი. პიკასოს შემთხვევაში იყო ყველაფერი აბსოლუტურად პირით. პიკასოს ადრეული პიკასოს ნახატებს თუ ხედავთ, ხედავთ, ისინი არის ძალიან ახლო კლასიკურთან. ფორმები არის ძალიან ჩვეულებრივი და ნახატი არის ისეთი, როგორიც ნახატი უნდა იყოს. არაფერი განსაკუთრებული. კითხვა არის, რატო გადავიდა პიკასომ, რატო შეიცვალა თავისი სტილი? რომ ნახოთ მისი ძალიან გვიანი ნამუშევრები, ის არის, ეს ნამუშევრები არის აბსოლუტურად მარტივი, ზოგიერთ ნამუშევარზე საერთოდ რამოდენიმე შტრიხი არის და ძალიან აბსტრაქტური და დაჟღანული, ესე რომ ვთქვა. ამ ადამიანს უნდა შემდეგი იდეა, მას უნდა ეჩვენებინა ჩვენ განწყობის გრძნობის გადმოცემა, ხო, შეიძლება არა მხოლოდ მაშინ, როდესაც ნახატი არის რთული, არა რთული, კარგად შეკრულებული და ასე შემდეგ. ანუ სიმშვენიერე არ არის ირთულეში და დეტალების სიმრავლეში. რატომ გიყვებით ამას? ანუ მან სადა ჩვენთვის ეჩვენებია, რომ სიმშვენიერე შეიძლება იყოს და სილამაზე შეიძლება იყოს მინიმალიზმში. ვისთვის გეუბნებით ამას? ჩვენ ჩვენი კურსის განმავლობაში გავაკეთებ ძალიან ბევრ სავარჯიშოს. მაგალითად ჩალვამ ალბათ, შოთამ ალბათ დაგირიგდათ TikTok-ის მაგალითი. წერ ტრივიალური მაგალითი, ხო? მაგრამ ამ ტრივიალური მაგალითის საფუძველზე ბევრად უფრო ადვილი არის დაინახო არქიტექტურული პატერნები. ჩვენ რომ აგვეღო რთული მაგალითები, რაიმე ძალიან ლაპაზი rich აპლიკაცია, აი ამ დეტალების სიმრავლეში ჩაიკარგებოდა ის ესენციალური, რაც მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ შენ პატერნი ისწავლო.
ამიტომ ნუ შეგეშინდეთ და დაგიკვირდეთ ჩვენ გავაკეთებთ ძალიან ბევრ მარტივ მაგალითს და ამ მარტივ მაგალითებში ჩვენ ჩავუბრუნდებით იმას რა არის რელევანტური ამ კონკრეტულ შემთხვევაში. კარგი, აბა იმედია მაგითაც წინ თავი და ფეცად შეგვისრულდა გერმანული დროით. ლექცია არის დამთავრებული. გვაქვს დრო კითხვებისათვის. ცოტა კიდევ. Ну, то, видишь, помню, я. Алекс. А. А, вот. Алекс, что так было, я не знаю. Алекс. Сейчас. Куда ты пойдёшь? Я рядом с тобой, ты мне здесь, всё. А, на тебе темп писать. А, да.